სცენაზე გამოსასვლელად გიორგი ბიტაძე ემზადება. უცხოური სიმღერების ქართულად შემსრულებელი. X ფაქტორში მონაწილეობა გადაწყვიტა იმიტომ, რომ ჩემი შესაძლებლობა რასაც მე დღეს ვაკეთებ. აიგოს ხალხმა. იცით მე ინგლისურ სიმღერებს თარგმნი ქართულად. როგორ? არის ბევრი სიმღერები, სადაც მუსიკები ძალიან კარგია, საუკეთესო ჩემთვის, ალბათ ყველასთვის მისაღები, მაგრამ ტექსტები ხანდახან ზოგი არ მომწონს ხოლმე და გადავაკეთებ შემდეგად. წარმატებებს გესურვებ. ნახვამდის. 38 წლისა ვარ, ხა სცენაზე ვდგავარ 5 წლიდან. და შეში საერთოდ რა სცენაზე არის. გამარჯობა. გამარჯობა. გაგოცანი. გიორგი ბიტაძე. რამდენი წლის ხართ? 38. მარტო ხართ მოსული თუ ოჯახთან ერთად? არა, მარტო. რას გვიმღერებთ? მე შეგისრულებთ ერიკ კლაპტონის სიმღერას, ოღონდ ჩემი ინტერპრეტაციით მე გადავაკეთე ქართულად. პირდაპირ კლაპტონთან მივიდა, რას ნიშნავს? რატომ მოგივიდა ეს იდეა, რომ გადაგეკეთებინა ქართულად? ტექსტებს რო წერ, მუსიკებს, რომელი მუსიკაც მომეწონება, იმაზე ვაკეთებ ხოლმე. ანუ შენ ახლა იმღერებ ერიკ კლაპტონს ქართულად. კი. კარგი. ძალიან კარგი, გისმენთ. ერიკი ქართულად. მე შენ მიყვარ ხარ. და შენ ჭირდები. არ მავიწყდება. შენი თვალები. ანდრე გაა რა გინდა ნუ ჩაცმე გამოვწენდი გამიბრუნდი წვირნა ტექსტია ურთულე უნდა უსმინო ნუ დამტოვე გავჩერო გიორგი, ისე წახვედით რითმით, ხო? რომ წინასწარ მე ვამბობდი უკვე ტექსტი რა იქნებოდა. ხვდებოდი რაღაცა დარარარარა მენატრები და არ მავიწყდება შენი თვალები. ძალიან პრიმიტიული ტექსტი იყო. მე არ ვიცი თქვენ საკუთარ თავში რომელ X-ებს ხედავთ, მაგრამ მუსიკას მე მხოლოდ თქვენს ქართულად რა ქვია, კლინჯი, ხო ეს? ვინ გითხრა? ხალხო, ქართულ თარგმანში ხო ეგ არის? მარტო მან დარჩა. გაიგწვალისწინე რომ ეგ რაღაც მეც მიკეთია ხოლმე გადაცემში და მე არ ვთვლი რომ კლინჯი მიკეთია ხოლმე. გიორგი, როგორ თქვა? სიმღერის გაუპატიურება, რომ ისჯებოდეს სისხლის სამართლის კოდექსი, შენ გაატარებდი ძალიან ბევრ წელიწადს ციხეში. ანრი, შენ განდავიწყოთ. Ну, მე კატეგორიულ არას ვამბობ ერიკ კლეპტონის გაუპატიურებისთვის. არა, სამწუხაროდ. არა, რა თქმა უნდა. ჩემგანაც არა, გიორგი. არ მოეწონა ჟიურის ერიკ კლეპტონი ქართულად. კინაღამ კრიმინალის დააბრალეს. გიორგი პროექტს სტოვებს. მე შენ მიხვახარ. არა, მე კლინჯის საკითხი უნდა გავარკვიო. სიმღერის გაუპატიურება. მაშინ დღეს საქართველოსში რამდენი სიმღერას გადაკეთებული, ესე სულ გაუპატიურებელია, რა? თუ ეს რას მივაწერ ვერ გავდიან. გამოიწერე ჩვენი ადგილი. ამისათვის დააჭირე გამოწერე ზღილაც.